გამარჯობათ. ბიბლია გვასწავლის, რომ ისრაელიანები ეგვიპტიდან ღმერთის მოწოდებით გამოვიდნენ. ამას ისინი ვერც ვერასოდეს მოიასწრებდნენ და ვერც ვერასოდეს შეძლებდნენ. ზაშიც უფალი მიუძღოდა მათ და თავად მხოლოდ ხელის შეშლას თუ ახერხებდნენ. იმის მაგივად, რომ ზრუნველი მამისთვის დაეჯერებინა, თავიანთ აზრებსა და გულისხმებს უჯერებდნენ. დაეჩვენ ნურასოდეს ნუ ვიქნები სატანის იარღები, ჩვენივე თავი საუბედუროდ. არასოდეს არ გახვდეთ იმ ამბიციის სხვერპლნი, რომელიც გვეუბნება, რომ შეგვიძლია უფას ვაამოთ ჩვენი მიწიერი აზრებითა და ჩვენი საქმეებით. დაე ყოველთვის ნეგზური ჩვენი იყოს უფლის დარიგება, რომელიც მოსცემულია 36 ფსალმუნის შემდეგ მუხლებში. ისიამონე უფლის მიერ და ის აგისრულებს გულის წადილს. მიაქცია ღმერთზე შენი გზასავალი, მიენდე მას და ის აგისრულებს და გამოიტანს ნათელივით სიმართლე შენსას და შენ სამართალს შუადღესავით. დაემორჩილე უფალს და დაელოდე მას, ნუ შეგშურდება თავი გზაზე წარმატებული კაცისა, რომელიც ბოროც ისრახავს. მოიშვი სიბრაზეს და ნუ გამძვინვარდები, ვინც ლო არ გაბოროტდე, რაგა ბოროტმოქმედნი ამოწყდებია და უფალზე მინდობილნი დაემკვიდრებენ ქვეყნიერებას. მადლობთ.